სოფის გახშირებული შემთხვევები გურჯაანის მუნიციპალიტეტში, მხოლოდ ორ სოფელში საშიში ვირუსით 14 ძაღლი მოკვდა, კიდევ 90 შინაური ცხოველი კარანტინშია გადაყვანილი. ამ სოფლებში, მელანსა და ჩალაუბანში ეპიდემიოლოგებმა დაიწყეს იმ ადამიანების ცოფზე აცრა, ვისაც დაავადებულ ძაღლებთან კონტაქტი ჰქონდათ ბოლო დღეების განმავლობაში. სპეციალისტები მოუწოდებენ ყველას, ვისაც ეჭვი აქვს ცოფის შესაძლო შემთხვევაზე, დროულად მიმართონ შესაბამის სამსახურს. ცოფი სასიკვდილო ვირუსია და გადარჩენის ერთადერთი გზაც ვაქცინაცია. ია გულიაშვილი იმყოფებოდა აღნიშნულ სოფლებში, არ ავითარება და ხვდა ადგილზე. ტიახ მიშა, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, სოფის შემთხვევა დაფიქსირდა გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ მელანში, ერთ-ერთი ადგილობრივი მაცხოვრებლის ოჯახში. ძაღლმა დაკაწრა მცირეწლოვანი ბავშვი. 10 დღის შემდეგ ძაღლი ოჯახისათვის საეჭო მდგომარეობაში გარდაიცვალა. ამის გამო ისინი თავად დაუკავშირდნენ სურსათის ეროვნულ სააგენტოს და მომხდარის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. უწყების გადაწყვეტილებით ოჯახის ყველა წევრს ჩაუტარდა ანტირაბიული ვაქცინაცია. სოფელ მელანიდან და მიმდებარე ბარე სოფელ ჩალაუბნიდან კი მოხდა მიუსაფარი ძაღლების გადაყვანა შინაური ცხოველების მართვის სააგენტოში, ინტერმუნიციპალურ სააგენტოში. ამ დროისათვის ამ სააგენტოში გამოცხადებულია კარანტინი. თავშესაფარში მოათავსეს 90 ძაღლი, საიდანაც 14 უკვე გარდაიცვალა და ყველა მათგან სავარაუდოდ ცოფი დაუდასტურდა. ამის შემდგომ უკვე მოხდა ყველა საეჭო ტერიტორიის დამუშავება და სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარება, ვინაიდან როგორც უკვე გითხარით, ორი სოფლიდან მოხდა მიუსაფარი ძაღლების გადაყვანა. ადგილობრივებს მომხდარის შესახებ ბუნებრივია ინფორმაცია აქვთ, როგორც ისინი ამბობენ, იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა შესაბამისი სამუშაოების ჩატარება, სოფის ადამიანებზე გავრცელების საშიშროება მათი თქმით არ არსებობს. ბავში დაჩხაბნა და მერე მაშინვე წაიყვანეს სასაცრელად და როცა აცრეს, ის გააფრთხილეს, რომ დააკვირდით იმ ძაღლსო, რომ რა მდგომარეობაში იქნებაო. და 10 დღის მერე ეს ლეკვი მოკვდა. მერე დაადგენეს, რომ ჰქონდა და მერე ყველა აცრეს. დადიოდნენ ყველა ძაღლი კატას უყველა იმას აქნეს, აცრეს ყველა. უპატრონო ძაღლები დადიოდნენ და ისიც უყველა წაიყვანეს. ხალხი ამბობდა, რომ დაფიქსირდაო, ერთ ძაღლს ჰქონდაო და მერე მოვიდნენ, აცრები ჩაატარეს. სუაცრე ყველა ძაღლი აბსოლუტურად. და ეს ადამიანებიც ერთი ოჯახის ბევრი წევრია. აიცრენ ყველა, წაიყვანეს, წავიდნენ და აიცნენ ყველანი. ისაც კი იმ ძაღლებთან შემხებლობა ჰქონდა ყველა ადამიანებს. ყველა აბსოლუტურად ყველა აცრეს. ეს პირველი შემთხვევა არ არის და მე მინდა რომ ყველას მოუწოდო. მიუსაფარ ძაღლებთან ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანი მიდის კონტაქტზე, მიუხედავად იმისა, რომ არ იცესი ჯანმრთელია თუ არ არის ჯანმრთელი, არ არის აუცილებელი, რომ ძაღლმა უკმინოს ან დაკაცროს, აი დადორბულაც კი არის საშიში ადამიანისთვის. ხდება ეს, იმიტომ რომ ეს მიმდებარე ტერიტორია ტყესთან, მელანი მოგეხსენება და ჩალუბანის ტყესთან მიმდებარეა და არის ცხოველი, რომელიც უმეტესწილად დაავადებული არის, ტურა იქნება თუნგელი და ზუსტად იქიდან მოხდა ეტყობა კონტაქტი. შინაური ცხოველების მართვის კახეთის ინტერმუნიციპალურ სააგენტოში გამოცხადებული კარანტინი 30 აგვისტოს უნდა დასრულდეს. ამ ვადის გასვლის შემდეგ, როგორც მისი ხელმძღვანელი ამბობს, მოხდება იქ მყოფი მიუსაფარი ძაღლებისათვის შესაბამისი აცრების ჩატარება და იმ ტერიტორიაზე დაბრუნება, საიდანაც ისინი აიყვანეს.